გრძელდება ბარტეფემი შოთა კალანდაძემ ყავს სტუმრად ბატონო შოთა მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღებთ მონაწილეობას გადაცემაში და მე როგორც ვიცი ძალიან საინტერესო სიახლეებით შემოგვიერთდით ჩვენს პირდაპირ ეთერში გამარჯობათ მოგესალმებით ხათა როგორ ახერხებთ ხოლმე რომ ესეთ ცნობილ მსახიობებს სხვა ამპლუაში აჩვენებთ ხოლმე საზოგადოებას კი შეიძლება ითქვას მაგრამ კონკრეტულად კითხვა ხარ გექნება კონკრეტული კითხვა მდგომარეობს იმაში რომ თუნდაც ლიკა ქავშარაძე თუნდაც სურაკი იფშიძე უამრავი ჩვენთვის უსაყვარლესი და გამორჩეული მსახიობი თქვენ ყავთ ესე იგი მისი სხვა კუთხით მის ინტერესია საქმე ბოდიში რომ გაწყვეტილი ლიკა კი ექსპერტ ჩემპიონშია გადაღებული ნამდვილად სხვა კუთხით ხოლო ხედა სურაკი იფშიძე ამასთანაც დადგეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი მეფელიბი ზურაგეთაძემ და ეს სპექტაკლი ქეთიდოლიძეზე მე ვაკეთებ ფილმს მე-13-ჯერ მის გენიალურ ფესტივალზე და ამ ფილმს ერქმევა საჩუქარი ქეთისთან ხო და აი ამ ფილმში შედის ამ სპექტაკლის კადრები ჩემებურად დანახული ოღონდ ესე რომ ანუ ჩემი თვალი დანახული ზურაგში წა ხო იცით რა შესაძლოა სპექტაკლის გადაღება შეგვიძლია ვთქვა რომ სხვანაირად არის ზურანაჩენები და რატო სპექტაკლი რო გადაიღო არის ძალიან ძნელი ამოვა აღწერა ხესმის თაფარას შესაძლოა გამოყარია ეს აი რო ზიხარ და უფრო შეიძლება მიიღო დიდი შტაბი შეიძლება მოგეწონოს შედევრი იყოს და გადაღებული იგივე სპექტაკლი ნახო და თქვა რომ ეს ცარიელია არ არის ისეთი შტამბეჭდავი ხდება და როდესაც შენ სპექტაკლს იღებ როგორც ფილმი აქ უკვე სხვა პროდუქტი გამოდის საერთოდ ზურაბებშიძემ რომ ხა ეს ნაწყვეტი აბსოლუტურად გაუკვირდა რომ მე ვერასოდეს ვერ ვფიქრებდიო რომ ეს მუსიკა ესე შეიძამდაო შეეწმებოდაო ჩემ ამ სახესო და სადღაც ცრემლებით გამოუვიდა ესე მახსოვს ხო და იცით რა აი მე დავწმუნდი მე არ ავდა ზურაბებშიძე სცენაზე ნანახი. მე მადლობა მინდა ზურაბებშიძე და ქეთიდოლიძეს უთხრა, რომ მე შანსი რომ მე ნახა ეს სპექტაკლი, გადამეღო სპექტაკლი, ანუ და ზურაბებშიძე არის მართლა გენიოსი მსახიობი. და იცით რა შესაძლოა? ეს კინოში არ ჩანს ხშირად. მე არ ვიცოდი რომ ზურაბებშიძე რომ ესეთი მსახიობი აპატიე არაჩვეულებრივი სპექტაკლია დაგეთანხმებით ვისაც აქვს ნანახი ეს სპექტაკლი კი ვიცოდი რომ ნიჭიერი იყო კი ვიცოდი რომ იგივე გადაღებული სპექტაკლები მაქვს ნანახი კი ვიცოდი ეს ყველაფერი მაგრამ ცოცხლად ისეთ შტაბჭდილებას ახდენს მაყურებელზე და ეს არის აი მაგია ისეთი აი რაღაცა ხდება არავინ არ ჩანს თათა როდესაც ზურაბებშიძე დგას ადესარემ სახიობებია მაფატიეთ რომ ესე ვამბობ მაგრამ ისინი საერთოდ აღარ ჩანან ზურას ისეთი გამოსხება აქვს ისეთი რაღაცა აქვს რომ აი არ ვიცით და ვეცადე რომ აი ეს მეჩვენებია ეს მისი ძნაჩი კარტულად არ ჟღერს კარგად უსულოდ კარგად ჟღერს ხო და აი რა ვიცი ნახოთ ჯერ არ არის მზად ფილმი და ნახოთ მერწალობით როგორ შევა. როგორ ჩანს ფესტივალის გახსნის დღეს ჩვენ გვექნება იმის საშუალება რომ ეს ყველაფერი ვიხილოთ. დიახ მე მინდა რომ აუ უკვე აღარ ავტვირთოთ ეს ინტერნეტში და ალბათ სავარაუდოდ ფესტივალის როდესაც ახალი წელს რო იქნება ფესტივალი იქ იქნება ნაჩვენები. იმიტომ რომ მე რო ვაკეთებდი ამას დებდი მე თქვა ვანხტანგოვის თეატრის საიტი თავის გვერდზე და და ასე შემდეგ და ეხლა მინდა რომ ვიმუშაო დიდხანს კარგად წელი წელი და მე გამოვიდეს ფილმი. ბატონო შოთა თქვენ კახი კახიძეს შოთა. კახი ბატონო. კახი კახიძესთანაც გიმუშავიათ რაღა თქმა უნდა. და როდესაც ასეთი ამბიციები კახი ხუთ ჩემ კინოლექსია და მე ძალიან მადლობელი ვარ და მოხარული ვარ რომ ესე დიდ ოსტატ სახეობთან ესე დიდ ოსტატ აი მართლა დიდი ოსტატია, ესეთი ოსტატები ძალიან იშვიათად არის ქართულ კინოში. და მიხარია, რა კითხვა ხო არა? უახლოეს მომავალში მაინტერესებს რაიმე პროექტი ხომ არის გეგმება, რომელშიც ბატონ კახელია ჩაერთებს. ან ქალბატონი ნანი ბრეგვაძე. ნანი ბრეგვაძე კი მე დავიწყე ეკამ დამპატიჟა ქალბატონი ნანის იუბილეზე და
მე დავიწყე გადაღება, მიმართ ფილმი მინდა გავაკეთო, ეს ნაწყვეტები არის ინტერნეტში, დევს ფოტოშორის, ნანის საიტებზე დევს. ხო და რაღაც მე მგონი საინტერესო გამოვიდა ღმერთის წყალობით. არ ვიცი დანახი გაქვს თუ არა. კი, ნანიზე ნამდვილად დაწყებულია ფილმი, დოკუმენტური მხატვრული ფილმი, კი. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ნანი ჩემ ფილმში მონაწილეობს მხატვრის ფონზე. Я ესეთი მე ხლა მალე მე ტელეფონით გესაუბრები თქვენთან. სამწუხაროდ საცებებმა ასე ისის ხოლმე. მე ხლა მოვდივარ თქვენთან, მომაქვს ზუსტად ეს საქართველოს პარლამენტის ბიბლიოთეკამ გამოუშვა ქალბატონი ნანის მონაწილეობით, კახი კავსაძის მონაწილეობით ფილმს ქვია მხატვრის მუზები, გამოუშვა 25 საფოსტო ბარათი და DVD ეს შეა და ეხლა მოვალ და ისა მაგაზე ვისაუბროთ. ისიც რა მაინტერესებს, აი რამდენად მარტივია, როდესაც აი ასე ცნობილ ადამიანებს ზოგადად. შეიძლება აი ამ თემაზე რეკლამის ვერ. აუცილებლად, საინფორმაციო დასრულებისთანავე მაშინ გელოდებით ჩვენ სტუდიაში. მადლობთ. Big Snoop Dogg, thank y'all for the great show tonight. I appreciate the love and I will be back to Georgia. Hi there, this is Maxi Jazz on Radio 4 Shooting 106.9. How you doing? Buffed FM. It's 106.9 FM, yeah. Yes. მნიშვნელოვანი არტმოვლენებით ეთერშია თათა სადრაძე. გადაცემით Buffed FM. დაბრუნდით სტუდიაში, მოკლედ შეთა იმდენი კარგი და საინტერესო ინფორმაცია მომაწოდა უახლოეს მომავალში. კი ბატონო, როგორც გადიხარდება, მე მინდა კონკრეტულად ვისაუბროთ ლიკა ქავჟარაძის შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ ისეთი არაჩვეულებრივი საჩუქრით შემოხვედი სტუდიაში, არ შემიძლია მადლობა რომ არ გადაგიხადა უღრმესი, იმიტომ რომ ეს არის როგორც ვთქვი საკოლექციო გამოშვება და მე მხვდა პატივი, რომ ეს მეც მექნება ერთ-ერთი ეგზემპლარი, რომელშიც წარმოაჩენ ქალბატონ ნანი ბრეგვაძეს, ანიტა რაჭველიშვილს, ბატონ კახი კავსაძეს, მანდა კახიას, რა ვიცი, ლიკა ქავჟარაძეს, რა თქმა უნდა, ძალიან ვრცელია ჩამონათვალი და რა თქმა უნდა, ეს არის საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკამ და კერძოდ გიორგი კეკელიძეს დიდი მადლობა, რომ გამოუშვეს 25 კადრი საფოსტო ბარათის სახით და DVD ვერსიები ჩემი ფილმები პატარ-პატარა ჩანახატებით დიდ მხატვრებზე და დიდი ფილმი მხატვრის მუზები. და უახლოეს მომავალში მე როგორც ვიცი ლიკა ქავჟარაძე იმზადება ფილმში მონაწილეობის საგებად. ძალიან მინდა, იცით რა საქმე, ლიკა ქავჟარაძე მე ვხედავ ძალიან დიდ პოტენციალს, ახლა ბევრი ამბობს რომ ახლა სხვანაირია შეიცვალა, არა, ახლაც არის ჩემთვის ძალიან ზნაჩი წილნი და კადრში რო ჩდება ლიკა გვერდზე ყველა იჩრდილება მაპატიეთ ყველასთან, იმდენად შიგნიდან დიდი ენერგეტიკა მოდის სამკალისგან. და ერთ-ერთი ფოტო აღმოაჩინა ხათიშორის, რომელშიც თქვენ და ლიკა ხართ ერთად. ხო, ეს გურამციბახაშვილმა გადაგვიგოდა შეიტანეს, ეს არის მხოლოდ ის რაც ფილმიდან არ შევიდა. იცით რა შეესაქმე, ოღონდ ლიკას ყველა ვერ გადაიღებს. ეს არის ტიპაჟური გენიალური მსახიობი. არსებობს აი მსახიობი, რომელსაც არ უნდა რეჟისორი, აი ჩართე კამერა, აქედან იქ 3-4 კამერა და ის იმუშავებს. არა, ლიკა არის, უნდა გადაიღოს პოეტმა. აი ლიკა უნდა გადაიღოს, თქვათ, ვისკონტის სიკვდილი ვენეციაში, თქვათ, იქ რო ყოფილიყო, თქვათ, ლიკა პერსონაჟი წარაფერ შუაშია, მაგრამ გაუძლებდა, აბა რომელი ქართველი მსახიობი გაუძლებდა იქ ესთეტურად. მას სილამაზე მოდის შიგნიდან, მარტო გარეგნულად სილამაზე არის არაფერი თუ არ არის შიგნიდან. და ეს რა მკითხეთ რაღაც კონკრეტულად მქონდა კითხვა, არიან ადამიანები, რომლებსაც თქვენ ზოგადად შიშლად იღებთ და რამდენად მარტივია ხოლმე ქართველი მსახიობის, ნებისმიერი ქართველის დათანხმება. იცით რა შეესაქმე, ეს სიშიშვლე არის ძალიან მოსაბეზრებელი და ცარიელი თუ არ იქნება, აი პაზოლინთან ხო არის შიშველი, ბიჭები, შიშველი ბოკოები, ის შიგნიდან ასხივებს იმ არავულგარულ სექსუალურ ენერგიას.
ინტერესს და იმიტომ არის საინტერესო სანახავი. თქვენ მარტივად ითახოთ. ამას თუ პოეტი გადაიღებს, აი ფილმს რო შეხედავ, სიშიშვლით შეიძლება გაცემა კითხვაზე ხო? სიშიშვლით შეიძლება ნახო ან არ ნახო. ჩემთვის მთავარია ფილმს რო უყურებ, ან ყოველას დაუსვალს თავის თავს კითხვა, რო ნახავს ფილმს, ეს პოეტის გადაღებულია თუ ეს არის მანქანის გადაღებული. შეიძლება ძალიან კარგი ოპერატორი ხავდეს, შეიძლება ძალიან კარგი მხატვარი ხავდეს, შეიძლება უმაგრესი მსახიობი ხავდეს და ეს არ იყოს მაგარი რეჟისორის გადაღებული. შეიძლება ცუდი მსახიობები, ცუდი ოპერატორი და რო დაუსვებ კითხვას, პოეტის გადაღებულია და შეიძლება თქვა კი, თუ მართლა პოეტის გადაღებული. და ესეთი მარტივი კითხვა უკვე იმდენჯერ იყო, მე მგონი თქვენც აღარ გაინტერესებთ ეს როგორ. მაგათ აინტერესებს. მოდით ესე გავაკეთოთ. სიცოცხლეში ეს შემილია რაღაცა ჩემი აზრი თქვა რა. კი ბატონო, გისმენთ. ადამიანი სიშიშვლეზე, მაგრამ თქვენ უნდა იმ სახიობებს კითხოთ, მე ხო არ ვიცი. კი, მაგრამ სამწუხაროდ არა, საბედნიეროდ იქნებოდა იმ ადამიანების აკყოფნა, რომლებსაც მეულია კოსტუმებში. მე არასოდეს არ გამისო, იცი რატო გაიხადე? იმიტომ რომ სცენას მო. არა, მარტივად ხდება თუ არა ეს კონტროლი? თუ არ ხდება, მაგრამ მარტივად მე იმ ადამიანს აუცილებლად არასოდეს არ გადავიღებ, იმიტომ რომ ხო. არა, არსებობს ახლა ადამიანი თუ არ არის ფორმაში და მე ის გადაღება მინდა დავიღოთები რომ თქვა გახდეს რაღაცა ესე კი, მაგრამ თუ იმას სურვილი არა, გაზრი არა. აი თქვენი საოცრებო პერსონაჟი მიყოფილა, რომლის თქვა გადაღებაზეც აი მაგალითად მე ყველაფერი მზად იყო უკვე და უნდა გადაგვეღო ფილმში გენიალური ლელა ლიპეკაშვილი გიშდები მასზე. ეს არის უნიკალური მსახიობი, ფარაჯანოვმა გადაიღო გენიოსმა და სამწუხაროდ ჩაიშალა ის გადაღება, იმიტომ რომ ავად გახდა ზურაბ ნიჟარაძე და მე ჩორტები ჩააგდეს და ლელა დღეს არ არის ნაცხენი გონია რომ მე არ მინდოდა გადაღება, არა და მე ძალიან მინდოდა. აი ლელა ლიპეკაშვილზე დამწყა გული რომ არ შეკრა ეს პორტრეტი. და კიდევ ერთხელ მილიკა ქავჟაძეს მინდა დავუბრუნდეთ, როგორი შინარსის იქნება ფილმი 2020 წელს. ძალიან ძალიან არაორდინალური ქართული კინოსთვის და სევდიანი და ძალიან ადამიანური ქართველებისთვის. მე მგონი შიშიშვილს თქვენ უკვე თავსანებებთ. შიშიშვილი არაფერ შუაში არ იქნება ამ ფილმში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შედეგად ავანდაძე იყო ჩვენი სტუმარი.